Да, хламу амбис пирда претеши саса оброт, тавдацвис министри шемогуэрте баромелиц горши, мехуте бригадис базазе им копеба, калбатан тинятин моге салме бидам, мадлобтром гадет сема шимоне зилеопт. Моге салме бид, миве салме бид, кон смакуребелс. Русули агресии дан шведи цели гавида. Агустос оми сакме, арис хааги саса мартлоши. Ту гапт информация да туше гидзлият гуитхрат райт абзия процеси да рогория картулим харис молодини. Мы прокуроры Аравата Арциостецис министра, мы там сам сухарот, если ты пир, амазе саубери, чем ты сутулия, то мы гамму динарей киданром, а нам санам табдальс министри, гаухте води, да, густо самидан, моколе були, амса квитакти урат, видяка були, джерки девара сам тароба организация, шеков министрос, радконда, макс информация, мы талант слептан, мимар табаши, рахте вода, Конституция чекасул информация в тендак аширебит, ра информация сатсудида, прокурорис офис, члени прокуратура, и на хели супребис пиробевшида, рогориарис танам шамлоба, и сам тухарот, мы вердам и танхмеби, и мадамиане, суницакт Конституция чесаубровнен, срум хопилебис шесахеб, и мы тару дали на биладром ткот, шорси, срум хопилебисган, и с информация да масалеби, раса цисини, атсудиден, мы отхчерби хави, ориата цхра, ориата стертмец, лепши хагаши, пирада Чехты рамден Джерме Машиндел прокурора Кампос, да, Аравис и Карут Комс, чем ты сром, и сини, мах опили, на райме формитан райме дозы, цакартолос, хели суплебис, мокме дебит, машин, им целепши. Ан сагам отзеба процессит, а не митром процедура бим им динаре обдац, асис дацу, а не митром, и сини, да интереса были, и хунан, максималура, чарто, царто, шори, си институция. Мером китхот, си мартлеро китхрат, чвен си интереса вши, пирвал рикши, арис, оре дисром, оре царто, шори, сисхли самартлиса, самартлонда, царто, шори, сисхли сам Самартлис прокурори да интересте сам сакмет, имитарум чоен рогори пантастиори сакмет цару на даудот сакартолош да камо видзиот, уне бривиару чоен ша сазлебло беби лимитире булеа, реалори дамна шавизда, реалори пасухизм геблис, агусто сомзе, этник урцмендазе, конебис масобрив ганат гуребазе, соплебис булдозиребазе, адамияне бис, шидобияне мосахлео бис, да хоцуазе, камо девназе, сакутари сацхолеблебидам, пасухи вагебинот, им халк сувински девертхал хазгас витамбов, реалора тари сам колаперзе Чуэни амоцанаар из даунт гитсот, рамодени мерам, эрти исрома из данаша улеби, ану кацобриобис динаша мимартули, саэртэшор сисхли самартлис данаша улеби, чаденилия самхрет осетис территория, зеориятас руацлис, агвистос омизрос русетис хали суплобис мхридан, да меоре, унда даунт гитсот, ром арсебобс реалури кавшири, адгилзе мокмен джарис кацепса да мат, Хелмзуанелебис мир, кацемулзанелебис шорис, и миссатвис ром, сабло джамши джохи аргадат ходес, ригит джарис кацевсе, арамет дадгес, дадгиндес, реалури симертле, вингасем дабзанелебис, ами си моктале булит столоба конда чуэн машин, хутаре сам тароба организация, с ромолта модзио були масалебис, ме шевкрибе, эрц игнату акция, да, и сам ткице були бе бицавсу документи каугзанет машин, хагаши, да, ама сакатев, стрес сакартолос, хели суплева, мудмива, и миссатвис ром, реалури пасухисм геблоба, дадгес, консиус, речи, пчанет ром, русет Арарис Роми статутис монацелия, симартлия, и сарарис, маграм данаша улича денилия, им кухни с территории за Ромелиц, арис Роми статутис монацелия, ану сакартолос территории за, че са вам сетес пасхусм геблобат, гебада и сини амас верга экцевия. Тяхта умидан швидиц ли шем, да кухни с 80% территории с клав окупире булия. Ткань логор ставдат свис министри с позициями, да китхот раунда гакет стес и мистуис рок, кухни с деокупация мохтес. Кетахмавит, я сам тухару реалу бару, мы сейчас на огонь шли тори, это срывать лишь амдек, реалу рад сакартолос территории бис, эс ам территории бис, мишло на цели, манам да цикл окупире були, руси сам хедрое бис мир, руси ти сахам цифо смир, тон ца машин дали хели суплебат, лабис ган малу баши, уар сам бобда, пакте бис бис тави сахели да иркмия, окупация да иркмия, да руси шарис кацепс, шуидо бис мкопелеп, сед захода, эсэц истории скотну леба, ам там трес нурави нугамот гебера, имя магал трибунеб зеда, морал истории текста бис, нуда гойла паракеба, и то, что есть халхи, которые мы лицо лебезгам на лобаши, хвала персака тебе Руси са оккупацию джарс, ромелицит габхазачи да самхретосачи, конода шведобис копели статус. Эс арарис убрало чемише пасабеби, эс арарис пактеби сакартолос парламентчи, ориятас отхируац лебис парламентчи, республика лебис мир, рам денджерме и ходак ане були сакетхи. Русети самхедро шена эртебис туис сакартолос территориевзе. Сам штободзали статус из мохсни шесахебда, национал мудробом, холол джерзе, чагдо эс инициатива. Амитом арми вигеб мадган арцерцит, хвас сарту там мимртолобит кмас. Надкомс. Рад чехеба и мы с Нират Морамох, то ориентас руатели шемте, град Квамо, да территория бисмешлоен, нацели тайма, тайм са оккупацио ариалс, да амастанаве,
ჩვენ მივიღეთ კიდევ უფრო დამძიმებული რეალობა იმით, რომ მოხდა ამ ტერიტორიების აღიარება რუსეთის მხრიდან, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოების და იმის შემდეგ მიდის აი ეს სახლობანას თამაში, რასაც ყველანი ერთად უყურებთ, როდესაც რუსეთის პრეზიდენტი თავის კოლეგა პრეზიდენტებს ან მაღალი თანამდებობის პირებს ჭალებში ხვდება პერიოდულად სამხრეთ ოსეთიდან და აფხაზეთისგან და რაღაცა სახელმწიფოებრიობანას თამაშობენ. Ну, არაუშავს ეს ყველაფერი ძალიან ილუზორულია, ბუნებრივია, მე ორიგინალური არ ვიქნები, გავიმეორებ, დღეს საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, რომ ისტორიას ახსოვს ასეთი ხელოვნური ბარიერები ბევრი, მაგრამ ისინი ქრება, იმიტომ რომ ისტორიას აქვს თავისი კანონზომიერება და როგორც წესი ეს კანონზომიერება იმარჯვებს, როგორც წესი თავისუფლება ტირანიაზე ყოველთვის იმარჯვებს. საქართველო უნდა შედგეს როგორც დემოკრატიული თავისუფალი ქვეყანა და ის აუცილებლად გამოიმარჯვებს ტირანიაზე ჩვენს პარტნიორებთან ერთად. რუსეთს ვერ დაამარცხებს საქართველო, ვერც უკრაინა ცალკე აღებული, მაგრამ ბუნებრივია ის მოძრაობა, რომელიც დღეს ცივილიზებულ სამყაროში არის, ის დამოკიდებულება, რომელიც უკრაინის მოვლენების შემდეგ განსაკუთრებით გაჩნდა რუსეთთან მიმართებაში, რომ იგი თავისი, როდესაც ამერიკის კონგრესში ამტკიცებენ ამერიკის შეერთებული ძალების გენერალურ შტაბის ხელმძღვანელს და ის ამბობს, რომ რუსეთი არის იმავე ხარისხის საფრთხე, რაც ტერორიზმი ან ISIS-ი, ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს მსოფლიო გაიღვიძა, განსხვავებით 2010 წლიდან. ნათლად გააცნობიერა საფრთხე, რომელიც რუსეთის ფედერაციიდან ცივილიზებულ სამყაროს ემუქრება. პუტინმა მსოფლიოს შეთავაზა თავის თამაშის წესები. პრეზიდენტმა პუტინმა თქვა, რომ ის მოდის შუა საუკუნეების მეთოდებით და მის შუა საუკუნეების ავტორიტარულ მეთოდებს უნდა დაემორჩილოს ცივილიზებული სამყარო. მას უნდა ახალი რკინის ფარდა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას არ დაუშვებს ევროკავშირი, არ დაუშვებენ ნატოს წევრი ქვეყნები და საქართველო და უკრაინა ბუნებრივია ამ ბრძოლაში წინახ პირველ ხაზზე ვდგავართ და ვართ იმის იმედად, რომ აი ამ საერთო მცდელობის პირობებში მოხერხდება და საქართველოს საზღვრებიდან ეს დროებითი ხაზები, გამყოფები გადაინაცვლებს მათ. ანუ გამოსავალი არის საერთაშორისო მხარდაჭერა და გააქტიურება. გამოსავალი არის ის საერთაშორისო ძალისხმევა, აქ მხოლოდ მხარდაჭერაზე არ არის საუბარი, საერთაშორისო ძალისხმევა, რომელიც დღეს აქტიურად და ქმედითად მიემართება რუსეთის მომეტებული იმპერიული ზრახვების შესაბოჭად ჯერ და შემდეგ უკვე ამ იმპერიალიზმის გასანეიტრალებლად. ამიტომ ეს ძალისხმევა სახეზეა, ცალსახა. ჩვენი ამოცანა საქართველოს ხელისუფლების არის ის, რომ სწორედ აი ამ პოლიტიკის პირობებში, ასე ჩვენ ახორცელებს სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკის პირობებში, არ დაუშვათ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ახალი საომარი მოქმედებები, ახალი მსხვერპლი და ისტორიაში დგება ხოლმე ის მომენტი, როდესაც ეს გადაწყვეტილებები უცბად მიიღება. არ შემიძლია არ შევეხო აფხაზეთის რკინიგზის საკითხს. თქვენი აზრით, რას უკავშირდება რუსეთის გააქტიურება ამ კუთხით? მე ვფიქრობ, ამაში ახალი არაფერი არ არის. აგვისტოს მოვლენების წინ ყოველთვის, ყოველ წელს ასე ხდება ხოლმე. ისინი წინა დღეებში რაღაცა მორიგ ქმედებას გვთავაზობენ იმის დასტურად, რომ აქ არიან, იმის დასტურად, რომ ისინი არიან მაკონტროლებლები, იმის დასტურად, რომ ისინი არიან დღისწესრიგის განსაზღვრელები. Ну, გასაგებია, ამას უკვე ყველა მიჩვეულია, თბილისშიც, ვაშინგტონშიც, ბრიუსელშიც და არა მგონია ეს ვინმესთვის სიურპრიზი იყო. ჩვენი ამოცანა არის, რომ ვიყოთ ფრთხილად, რა თქმა უნდა, და გქონდეს სრული ინფორმაცია ყველა ნაბიჯზე და ყველა მოქმედებაზე, რომელიც შეიძლება იყოს მოსალოდნელი და არ დაუშვათ რაიმე განსაკუთრებული გართულებები. სხვა შემთხვევაში, ну, ჩვენთვის მოულოდნელი სამწუხაროდ არ არის ამ ტიპის არასერიოზული ქმედებები, რომელსაც პერიოდულად რუსეთის ფედერაცია გვთავაზობს. დიახ, და სწორედ ამაზე მინდა კითხოთ, თუ გავითვალისწინებთ იმას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ რუსეთის პროვოკაციები დროში ემთხვევა ხოლმე, როდესაც საქართველოსთვის მნიშვნელოვანი მოვლენები ხდება ევროინტეგრაციის კუთხით. ხომ არ ველოდებით გარკვეულ პროვოკაციებს, საფრთხეებს აგვისტოს ბოლოს, როდესაც დაგეგმილია ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტი, ასევე ნატოს საზრდნელი ცენტრის გახსნა და თუ არსებობს რამე პრევენციის გეგმა? კი, თქვენ მართალ ბრძანდებით, ეს არ არის უბრალოდ დამთხოვები. რუსეთის ხელისუფლება არც განცხადებებს გვაკლებს ყველაფერი ამის დასტურად. ჩვენ პერიოდულად გვაქვს მის ბედნიერება, რომ მოვისმინოთ ხოლმე მინისტრ ლავროვის ან პრეზიდენტ პუტინის განცხადებები იმის შესახებ, თუ რას არ დაუშვებენ ისინი, რის შესაძლებლობას არ გააჩენენ, რის უფლებას არ მისცემენ ევროპას, ევროკავშირს ან ნატოს, ну იმის მიხედვით იმ კონკრეტულ მომენტში რა კონკრეტული ღონისძიებები მიმდინარეობს. მე არ ველოდები რაიმე განსაკუთრებულ გართულებებს საწვრთნელი ცენტრის გახსნის დროს ან გენერალური მდივნის საქართველოში ვიზიტის პირობებში, იმიტომ რომ ყველაზე დიდი გარანტია საქართველოს საფრთხეობის არის სწორედ ის დღეები და ის მომენტი, როდესაც ასეთი მაღალი რანგის დელეგაცია
ემოციები იმყოფება ქვეყანაში. ბევრ შეცდომას უშვებს პრეზიდენტი პუტინი, მაგრამ ამ ტიპის შეცდომებს არ უშვებს, რომ ქვეყანაში ასეთი მაღალი დონის ვიზიტის დროს მოიმოქმედოს რაიმე ისეთი ქმედება, რაც საბოლოო ჯამში შესაძლოა მისი საბრალდებო სკამზე გაგზავნის საფუძველი გახდეს. დიდი მადლობა, ქალბატონო თინა, მოამბის შეკითხვებს, თავდაცვის მინისტრი პასუხობდა.